KIU-ს და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის თანამშრომლობა ახალ შესაძლებლობებს ქმნის კიბერუსაფრთხოების მნიშვნელობაზე და პროფესიონალიზმის გაზრდაზე უნივერსიტეტის კანცლერთან მაგდა მაღრაძესთან საუბრობთ. მაგდა არაერთ გზის სტუმრობდა ცხადია ქალების ნარატივს, ძალიან მახარებს მისი ნებისმიერი სტუმრობა, იმიტომ რომ ყოველთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ვამახვილებთ ყურადღებას და ყოველთვის განვითარებაზე ვართ ორიენტირებულნი. მე აღარ ვკითხავ მაგდას, როგორ გრძნობს თავს სახლში უკვე, თამამად შეიძლება ითქვას, თუმცა რამდენად მნიშვნელოვანი ეტაპები შეიცვალა მას შემდეგ, რაც არ გვინახავს ერთმანეთი. Მადლობა მორიგად მობრძანებისთვის. Მადლობა მოწვევისთვის. Ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და ძალიან მნიშვნელოვან აქცენტებს აკეთებთ ყოველთვის. დიდი მადლობა ამის აღნიშვნისთვის. ჩვენ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში შევიმუშავეთ ახალი მიმართულება. ეს არის კიბერუსაფრთხოების სასწავლო ცენტრი, რომელსაც ვამვითარებთ USA-თან თანამშრომლობით. წელს მარტში გავაფორმეთ ხელშეკრულება, რომლის ფარგლებში 18 თვის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავებთ USA-თან ერთად, რათა საქართველოს შევთავაზოთ ახალი საგამანთლებლო შესაძლებლობა. ეს გახლავთ მოკლევადიანი სასწავლო კურსი, რომელიც მოამზადებს როგორც არსებულ და დღეს საქართველოში მომუშავე კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებს, ასევე ახალ კადრებს, ახალ პროფესიონალებს მისცემს საშუალებას, რომ დაეუფლონ ამ მნიშვნელოვან პროფესიას. ძალიან მნიშვნელოვანია კიბერუსაფრთხოებაზე რომ საუბრობთ, იმიტომ რომ ცნობიერების ამაღლება გვჭირდება ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად, არამხოლოდ მსხვილ ორგანიზაციებს, არამედ ინდივიდუალურ პირებს, და ძალიან მახარებს, რომ ამის შესაძლებლობა KIU-ში უკვე გვხვდება. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი და USAID-ის თანამშრომლობა? აღნიშნული პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ გამომდინარე იქედან, რომ USAID გვეხმარება საერთაშორისო სტანდარტის პროგრამების შემუშავებაში. ამ პროექტში ჩვენ თანამშრომლობთ არაერთ უცხოელ ექსპერტთან. ჩვენ გვყავს ექსპერტები გერმანიიდან, ესტონეთიდან, პოლონეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, და სწორედ ეს ექსპერტები ამუშავებენ, პრინციპში უკვე დასრულებულია შემუშავება კურიკულუმის, სასწავლო გეგმის, და უკვე მომავალ კვირაში, 24-ში, ჩვენ ვიწყებთ ტრენერთა ტრენინგს, რომლის ფარგლებში მოვამზადებთ უკვე ტრენერებს. კონკურსის საფუძველზე ჩვენ 20-მდე ტრენერი შევარჩიეთ და უკვე ეს ტრენერები აგვისტოში დაიწყებენ ტრენინგ პროგრამის შეთავაზებას KIU-ში, რომელიც 2 წლის მანძილზე გასტანს. პროგრამა არის მოკლევადიანი, როგორც აღნიშნე, რამოდენიმე კვირიანი, და უკვე აგვისტოს დასაწყისში ჩვენ გამოვაცხადებთ ტრენინგებზე მონაწილეთა მიღებას. ჩვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ კიბერუსაფრთხოება არის დარგი, რომელიც ვითარდება, და ცნობიერება ჯერჯერობით არ არის ამ მიმართულებით ინდონეზე, რაც უნდა იყოს. ყველას გვჭირდება, ვიცოდეთ, ელემენტარული უნარები კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, და რა თქმა უნდა, ყველა ორგანიზაციას ესაჭიროება სპეციალისტი, რომელსაც ეცოდინება, თუ როგორ გაუმკლავდეს სხვადასხვა კიბერუსაფრთხოების გამოწვევებს. იმიტომ რომ გამოწვევები მრავალფეროვანია და ძალიან საფრთხის შემცველი, თავმოთ შეიძლება ითქვას. ინტერესი დიდია მაგდა სწორედ ამ მიმართულების მიმართ? ჯერჯერობით ინტერესი საქართველოს ისეთი დიდი არ არის, რაც უნდა იყოს. მსოფლიო სტატისტიკას თუ შევხედავთ, სტატისტიკა გვეუბნება, რომ მომავალი 10 წლის განმავლობაში 35%-ით გაიზრდება მოთხოვნა კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებს, და ხოლო დღეს უკვე 3/4 ვაკანტური ადგილი არის კიბერუსაფრთხოების სპეციალისტის მსოფლიოში, რომელსაც ვერ ავსებენ ინდუსტრია, დამსაქმებლები. აღსანიშნავია, რომ კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი ჭირდება როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორს, ანუ აქ დასაქმების ძალიან დიდი სპექტრი გვაქვს. შესაბამისად, თუ ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი გახლავს უმუშევრობის დაძლევა და ახალი შესაძლებლობების შეთავაზება ადამიანებისთვის, ჩვენ ვთვლით, რომ კიბერუსაფრთხოების დარგი და სპეციალობა არის სწორედ ის პრიორიტეტული სპეციალობა, სადაც მოიმატებს ინტერესი საზოგადოებაში და უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდება, რომ დაეუფლოს ამ პროფესიას და ამ უნარებს. თავარი მიზანი თქვენი და USAID-ის თანამშრომლობის სწორედ ეს არის, რა თქმა უნდა, პროფესიონალთა გაზრდა, დასაქმების გააქტიურება ამ მიმართულებით და ცნობიერების ამაღლება. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ მიმართულებაზე მუშაობა და ძალიან მახარებს, რომ ნარატივიც იღებს საწყის ეტაპებზე ამაში მონაწილეობას. რამდენი ახალგაზრდა მიიღებს მონაწილეობას სწორედ პროგრამაში? საინტერესოა, რამდენად ხელმისაწვდომია და მოთხოვნა დღითი დღე დარწმუნებული ვარ გაიზრდება, როგორი იქნება, მიწადება, განათლება? 18 თვის განმავლობაში
ამოცანაში ჩვენ შევძლებთ 400-ზე მეტ ახალგაზრდას მივცეთ საშუალება, არამხოლოდ ახალგაზრდა სპეციალისტს, მივცეთ საშუალება რომ ჩაერთოს აღნიშნულ ტრენინგებში. სამი დონის ტრენინგზეა საუბარი, როგორც დამწყებთათვის, ასევე უკვე მომუშავე პროფესიონალებისთვის და ეგრეთ წოდებული ინფოსეკის, ანუ უსაფრთხოების მიმართულებით მომუშავე IT სპეციალისტებისთვის და პროფესიონალებისთვის. და მნიშვნელოვანი ამ პროექტში გახლავთ ის, რომ ჩვენ ასევე დავაფინანსებთ საერთაშორისო სერტიფიცირების ვაუჩერს. ჩვენი სტუდენტების 20% ჩვენ უსასყიდლოდ გადავცემთ, რა თქმა უნდა, წარმატებულ 20% გადავცემთ საერთაშორისო სერტიფიცირების ვაუჩერს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ კურსის დასრულების შემდგომ თქვენ შეგიძლიათ გახდეთ საერთაშორისო სერტიფიცირებული კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი. ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო წარმატებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი ბენეფიტია ნამდვილად, მაგდა, ძალიან מחარებს რომ ეს სწორედ ნარატივში ვთქვით. ძირითადად რა მიმართულებებზეა მოთხოვნა დამსაქმებლებისგან, ვიცი რომ აქტიურად ხართ ჩართული სხვადასხვა კომუნიკაციაში, ეკონომიკურ განვითარებაში ქვეყნის და ძალიან მნიშვნელოვანია ამაზეც, რა თქმა უნდა, პულსზე გვეჭიროს ხელი, როდესაც უნივერსიტეტს წარმოადგენთ, მნიშვნელოვანია მოთხოვნა დიპროფესიებით ცხადია სტუდენტების მხრიდან და დამსაქმებლების მხრიდან, რომელი მიმართულებაა ყველაზე მოთხოვნა დღეს საქართველოში. ჩვენ დამსაქმებლებთან ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ. პირველი დღიდან 2020 წელს გაიხსნა უნივერსიტეტი. ჩვენ შევქმენით ინდუსტრიის მრჩეველთა საბჭო, სადაც წარმოდგენილი ყავს საერთაშორისო ექსპერტები, ანუ ეს გახლავთ სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლები ევროპიდან ძირითადად და საქართველოდან ყველა მსხვილი სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი, ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელები. შესაბამისად ეს ის გუნდია, რომელიც ჩვენ უნივერსიტეტს ურჩევს თუ რა მოთხოვნები აქვს დღეს დამსაქმებელს და რა სახის პროგრამები უნდა შესთავაზოს უნივერსიტეტმა, რომ შრომის ბაზრის მოთხოვნების შესაბამისი ადამიანური კაპიტალის განვითარება მოხდეს. გარდა ამისა, ჩვენ კიბერუსაფრთხოების მიმართულებით გვაქვს ცალკე საბჭო, რომელიც ასევე რჩევებს გვიწევს თუ რა სახის პროგრამა უნდა შემუშავდეს და დაინერგოს და რაც ეხება მოთხოვნას, რა თქმა უნდა, შრომის ბაზარზე არის ყველაზე დიდი მოთხოვნა დღეს საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, ასევე საქართველოში ტურიზმი და სოფლის მეურნეობა არის მნიშვნელოვანი დარგები, სადაც სპეციალისტების ნაკლებობა დღემდე არის, ну საინჟინრო, საბუნებისმეტყველო დარგები, რა თქმა უნდა, ინჟინერიაშიც გვაქვს ძალიან დიდი მოთხოვნა მაღალი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტებზე, რადგანაც მიწოდება არის, მაგრამ თავარი არის რამდენად აკმაყოფილებს კურსდამთავრებული შრომის ბაზრის და დამსაქმებლის მოთხოვნებს. 2020 წლიდან დღემდე, მაგდა, ახსენე 2020 წელს შეიქმნა KIU-ს, ძალიან მნიშვნელოვანია აქტივობა და სწორედ მიმართულებების განვითარება ამ ხნის განმავლობაში და ყოველ წელს სიახლის შეთავაზება, რაზეც ჩვენ აქტიურად ვამახვილებთ ყურადღებას და ძალიან מחარებს განვითარების ეს ეტაპები. თუმცა საინტერესოა თქვენთვის, როგორც კანცლერისთვის, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს განვლილი გზა 2020 წლიდან დღემდე, ყველაზე მნიშვნელოვანი გამარჯვებები რომ ჩამოვთვალოთ. ძალიან საინტერესო პერიოდი იყო, რადგანაც ეს არის უნივერსიტეტი, რომელიც პანდემიის დროს გაიხსნა და მსოფლიოში ძალიან ცოტა ასეთი უნივერსიტეტი ვიცით ჩვენ. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ეს არის ერთადერთი უნივერსიტეტი, რომელსაც დღეს წარმოდგენილი აქვს 160 ჰექტარზე მეტ მიწაზე გადაშლილი კამპუსი, ანუ ჩვენ გვაქვს სტუდენტური საცხოვრებლები დაახლოებით 1000 ადგილით წარმოდგენილი და უნივერსიტეტი ასევე უნიკალურია იმის გამო, რომ ჩვენთან ყველა პროგრამა ინგლისურ ენაზე არის. ну, თავარი მიღწევა ის არის, რომ 1000-მდე სტუდენტი ყავს და უკვე მეორე წელია ვართ რეიტინგებში ნომერი პირველი უნივერსიტეტი. შარშან ვიყავით ნომერი პირველი საჯარო სახელმწიფო უნივერსიტეტებს შორის და წელს უკვე ნომერი პირველი ვართ საქართველოში არსებულ ყველა უნივერსიტეტ შორის. უბრალოდ შარშან ვიყავით, ეს არის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების მიხედვით ყველაზე მაღალი რეიტინგული ქულიანი სტუდენტები მოდიან ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. რაც დიდი მიღწევაა, რადგანაც ყველაზე უფრო ნიჭიერი ადამიანები აბარებენ კიუში. ანუ პრერეკვიზიტი იმისა, რომ ეს ხალხი იყოს ძალიან წარმატებული, მას მერე რაც მიიღებს მაღალი ხარისხის განათლებას, არის ძალიან დიდი. პროცესი როგორ მოსწონთ სტუდენტებს? აი, პროცესში სურვილი დიდია. შემდეგ რა ხდება? პროცესი მოსწონთ, თუმცა სწავლა არის რთული, რადგანაც ჩვენი პროფესორები არიან საერთაშორისო სტანდარტის, ნახევარი არის გერმანელი. ეს პროფესორები ჩვენ სტუდენტებს ისევე აფასებენ, როგორც გერმანელ სტუდენტებს. სოფლიოს ერთ-ერთი წამყვან უნივერსიტეტში
უნივერსიტეტთან თანამშრომლობთ, ეს არის მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტი, ტუმი. ტუმი რეიტინგებში არის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი მსოფლიოს მასშტაბით და იგივე მოთხოვნებია, მოკლედ, ჩვენთან სტუდენტების მიმართ, რაც არის გერმანიაში, ტუმში. Ну, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყავს სტუდენტები, რომლებიც ვერ გადადიან შემდეგ, ასე ვთქვათ, ეტაპზე და უწევთ მობილობით სხვა უნივერსიტეტში გადასვლა, თუმცა ის ბირთვი, ვინც რჩება, არის მართლაც საუკეთესო, მაღალი მოსწრები, ძალიან ნიჭიერი და მონდომებული. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამის мотиваცია, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებული გამოწვევებია, რომელიც საერთაშორისოდ გამოგვადგება სამომავლო წარმატებაში დარწმუნებული ვარ, ამიტომ ამ გამოწვევებს აუცილებლად უნდა გავუძლოთ და განვითარებაზე ორიენტირი განვაგრძოთ. თუმცა, როგორც კანცლერი, როგორ უძლებთ გამოწვევებს, რომელიც თავისთავად გულისხმობს კიდევ უფრო განსაკუთრებულ რეჟიმს? ჩვენ მაგდა მაღრაძის ძალიან ბევრი მიმართულება გვახსენდება, წარმატებული кейსები, არაერთი გამარჯვება ცხადია, ფაქტობრივად თეთრს გარეთ ვამბობდით, ჟამთა აღმწერლები ვართ. მაგდას საქმიანი ცხოვრების და ძალიან מחარებს ეს ახალი ეტაპი, ცხადია და განვითარებაზე ორიენტირი კვლავ. მიღწეული თმაყოფილება, თუმცა მაინც გარანტირებული განვითარება. რა არის ყველაზე დიდი გამოწვევა სწორედ კანცლერობის პერიოდში თქვენთვის? ამჯერად ყველაზე დიდი გამოწვევა არის ახალი პროგრამების შემუშავება, რომელიც იქნება განსხვავებული სხვა უნივერსიტეტების მიერ შემუშავებული და შეთავაზებული პროგრამებისგან და რა თქმა უნდა კამპუსის მართვა, რადგანაც ძალიან უნიკალური შემთხვევა გვაქვს საქართველოში, ასეთი საუნივერსიტეტო ქალაქი ჯერჯერობით არ გვაქვს. ეს არის პირველი, ყველა გვიყურებს დიდი ყურადღებით, რამდენად წარმატებულები ვიქნებით და რა თქმა უნდა გამოწვევები ყველა სამსახურს და ყველა საქმეს ახასიათებს. თავისებური გამოწვევა. თავისებური, თუმცა სწორედ ეს არის ცხოვრებაში საინტერესო, რომ ამ გამოწვევებს როცა დაძლევ, უკვე მაშინ ხვდები, რომ რაღაცა შეძელი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაძლეულია გამოწვევები, მაგდა. ძირითადად ყველად გამოწვევები დაძლეულია, არის რა თქმა უნდა ობიექტური მიზეზები, ვთქვათ, რეგიონში არსებული ვითარება, რომელიც მაინც გვიშლის ხელს, რომ მეტი საერთაშორისო სტუდენტი მოვიზიდოთ, იმიტომ რომ მეტი უცხოელი სტუდენტი გვინდა მოვიზიდოთ უნივერსიტეტში და ამდენი პროცენტია. ჯერჯერობით მცირე რაოდენობა, სულ ათეული, თუმცა ინტერესი მაღალია. მაგრამ განსხვავებით სხვა პროგრამებისგან, ჩვენთან ჩაბარება უცხოელი სტუდენტებისთვისაც რთულია. რადგანაც შიდა გამოცდას უტარებთ, გასაუბრებას უტარებთ და პრერეკვიზიტები, ანუ კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილონ საკმაოდ მაღალი. შესაბამისად, უცხოელი სტუდენტიც, ვინც ჩვენთან მოდის, არის მაღალი მოსწრების და არის ძალიან მონდომებული და ნიჭიერი, პირდაპირ ავტომატურად ჩვენთან ვერ ჩააბარებენ უცხოელი სტუდენტები. ეს არის ძირითადად რა გამოწვევებიც გვაქვს. თუმცა ეს დაძლევადი გამოწვევებია, რა თქმა უნდა, და გვყავს არაჩვეულებრივი პარტნიორები, როგორც ცხოველი, ასევე ქართველი ძალიან კარგი გუნდი, რომელიც ამ ყველაფერზე ძალიან, ასე ვთქვათ, მონდომებით მუშაობს. კიბერუსაფრთხოების პროგრამას დაუბრუნდეთ, როგორი იქნება შედეგი დღევანდელი გადმოსახედიდან, რომ შემდეგ აუცილებლად შედეგიც კვლავ ნარატივით დავთვალოთ? საქართველოს ადგილმდებარეობა ისეთი გახლავთ, რომ ჩვენ გვყავს ჩრდილოელი მეზობელი, საიდანაც ძალიან ბევრი კიბერ თავდასხმები მოდის. ჩვენი ერთ-ერთი მიზანი და მოტივი ამ პროგრამის, მოტივაცია ამ პროგრამის შემუშავების დროს იყო, რომ შევძლოთ, შევამციროთ ეს თავდასხმები და ისეთი სპეციალისტები დახვდეს ამ თავდასხმებს, რომლებიც შეძლებენ, რომ ჩვენი ქვეყანა დაიცვან. შესაბამისად, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი ორგანიზაცია ინტერესდება ამ პროგრამით, გამოგზავნით მათ თანამშრომლებს ჩვენთან, რომ ჩვენ გადავამზადოთ. პირველ ეტაპზე ჩვენ უსასყიდლოდ მოვახდენთ გადამზადებას. მომავალში, რა თქმა უნდა, ეს იქნება ფასიანი პროგრამა მდგრადობისთვის, საფასო კატეგორია. მომავლისთვის დიახ, მაგრამ ეს იქნება რეალურად ორი კოჰორტის, ანუ ტრენერთა ორი ნაკადი, ტრენინგების ორი ნაკადის შემდგომ. ანუ 18 თვის შემდგომ, როდესაც უკვე ფასიანი გახდება. პირველ ეტაპზე საჯარო კერძო ორგანიზაციებს ყველას თავაზობთ თანამშრომლობას, რომ გამოგვიგზავნონ მათი თანამშრომლები. ჩვენ გადავამზადებთ მათ და იმედი გვაქვს, რომ უფრო მდგრადს გავხდით ქართულ ბიზნეს და საქართველოს საჯარო სექტორს კარგი სპეციალისტებით კიბერუსაფრთხოების. სწორედ ასეთი ფინალი მინდოდა დღევანდელი ნარატივის. ისეთივე მტკიცე, როგორი მტკიცე ნაბიჯებითაც ვითარდება მაგდა მაღრაძის საქმიანი ცხოვრება. უღმის მადლობა მობრძანებისთვის, მაგდა მოგა. სიახლისთვის ძალიან დიდი მადლობა, პროფესიონალიზმისთვის და კვლავ იმ მოტივაციისთვის, რომელიც განვითარებისკენ გვიბიჭებს. საგანმანათლებლო მიმართულება მნიშვნელოვანი, კიბერუსაფრთხოება რომელიც
რომელსაც არაერთგზის დაუთმეთ დრო ნარატივი. ძალიან მნიშვნელოვანი ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით და ძალიან მახარებს, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ჩაერთო ამ მიმართულებით USAID-თან ერთად. მაგდა მაღრაძე, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერი სტუმრობდა დღევანდელი რეგალიით. გადაცემას ქალების ნარატივი ველოდებით მას კვლავ განვითარების მორიგი ეტაპებით ცხადია.